როგორც კი პანდემია დასრულდება, თბილისში ტერენტი გრანელისადმი მიწუნილი ნახატების გრანდიოზული გამოფენა გამართება. დღემდე პოეტის მხოლოდ რამდენიმე ფოტოპორტრეტს იცნობს მკითხველი, მაგრამ უფრო ნაკლებად იცნობენ გრანელის მხატვრობას. არადა მაშინ, როდესაც რეჟიმმა პოეტს წერა უკრძალა, სათქმელის ნახატებით გადმოცემა დაიწყო. აკრძალული პოეტის ნამუშევრები ჯერ ფსიქიატრიული კლინიკის ეკთანმა გადაარჩინა, შემდეგ კი პოეტის დამ მაშო ყირკველიამ ლიტერატურის მუზეუმში მიიტანა. რას ამბობს გრანელის მხატვრობა ვნახოთ რუბრიკაში ერთი ნივთის ისტორია. ეს ქართველი პოეტის ტერენტი გრანელის სახლ-მუზეუმია წალენჯიხაში. მე დღეს არ მოგიყვებით გრანელზე როგორც პოეტზე. მე დღეს განახებთ მის ნახატებს, რომელიც ასახავს თუ როგორ გამოიყურებოდა მისი ფსიქოლოგიური მდგომარეობა, როდესაც ის ფსიქიატრიულში გამოკეტეს. ნამუშევრების ძირითადი შინაარსი ეს პროტესტია იმ რეჟიმის მიმართ, რომელთან ერთადაც უწევდა ცხოვრება. ტერენტი გრანელმა ეს ნახატი 1930 წელს სურამის ფსიქიატრიულ კლინიკაში შექმნა. ამ ნამუშევარს გადაცემის გრაფიკოსი ახლა წაშლის და სიუჟეტის ბოლოს გაჩვენებთ, როგორ გადაიტანა მისი სულიერი მდგომარეობა სისტემის მიერ აკრძალულმა პოეტმა ამ ერთ გრაფიკაში. ამ ნახატით ის საკუთარი პროტესტის გადმოცემას ცდილობდა. ის რომ ტერენტი გრანელი პოეტი იყო, ეს საზოგადოებისთვის ცნობილია, მაგრამ ტერენტი გრანელი როგორც მხატვარი ნაკლებად იცის საზოგადოებამ. ტერენტი გრანელის გრაფიკული ნამუშევრები ლიტერატურულ მუზეუმში ინახება თბილისის 870 წელი და 10 წელი ჩვენთან არის, მაგრამ კოპიო ასლი არის ჩვენთან. ტერენტის ეს ნამუშევრები არის იმდროინდელი საზოგადოების წყობის აღმწერი, უფრო სწორად რო ვთქვათ ასე. ანუ ლიტერატურაში ყველა თავის ეპოქას აღწერდა და ტერენტი გრანელმა როდესაც ვერ დაწერა მისი ლექსები, როდესაც ჰარი ბეჭდებოდა, მაშინ მან ხატურობას მიმართა და თითქმის ფსიქიატრიულ საავადმყოფოში შექმნილი არის აი ეს ნამუშევრები. ეს წალენჯიხაში ტერენტი გრანელის მუზეუმში დაცული გრაფიკებია. ცნობილმა პოეტმა ხატვა მაშინ დაიწყო, როცა წერა კატეგორიულად აუკრძალეს. სათქმელი პოეტს ნახატების სახით საავადმყოფოს ძველ ანკეტებზე, გარდაცვლილი პაციენტების ისტორიის ფურცლებზე და სხვადასხვა ქაღალდების ნაგლეჯებზე გადაჰქონდა. ერთ-ერთი ვერსიით ეს ნახატები ებრაელმა ეკთანმა გადაარჩინა, რომელიც პოეტს ფსიქიატრიულ საავადმყოფოში უვლიდა. ნახატები მოგვიანებით პოეტის დამ ლიტერატურის მუზეუმს გადასცა. ნახატების შესახებ საზოგადოება მაშინ გაიგო, როდესაც ერთ-ერთმა ქართველმა რეჟისორმა პოეტზე დოკუმენტური ფილმის გადაღება გადაწყვიტა. მურმანა სიტაშვილმა, რეჟისორმა გადაწყვიტა მაზე დოკუმენტური ფილმის გადაღება და ქუდისთვის უნდათ რაღაც ისეთი მასალა, რომელიც არ იყო ხალხისთვის, საზოგადოებისთვის ცნობილი. რაღაცა უცხო, რაღაც განსაკუთრებულით უნდათ დაეწყოთ. და იქ როდესაც ლეონიძის ლიტერატურულ მუზეუმში მივიდა ორიგინალებთან და რაღაც ასე ეძებდა, იქ უთხრეს, რომ რატომ ტერენტი გრანელი პოეტი სულ ასე რატო განიხილავთ. ყველა მიცის, საზოგადოება მიცის ტერენტი გრანელი პოეტი, მაგრამ ნაკლებად ჩვენ მისი მხატვრობის შესახებ და იქნება ამაზეც გაამახვილოთ ყურადღება. ისე ეს მკვლევარებისთვის ცნობილი იყო, რომ ტერენტი გრანელი ხატავდა და მას ძალიან ბევრი ნამუშევრები გააჩნდა. ლიტერატურის მუზეუმში ტერენტი გრანელის 1000-მდე გრაფიკული ნამუშევარი ინახება. მინიატურულ გრაფიკებში პოეტი ფსიქიატრიულ კლინიკაში მის ყოფას გადმოსცემს. ეს ციგნის სულისბორკილების გარეკანია, რომელზეც გრანელის ნახატია დატანილი, ხელის მტევანზე ელექტროშოკი. ამ ნახატით პოეტი ცდილობს საზოგადოებას უთხრას, რომ მას კლინიკაში სავარაუდოდ აწამებდნენ. არის მიცვალებულების ანკეტებს და ანკეტები არის ჩვეულებრივად ფსიქიატრიული კლინიკის ჩვეულებრივი ანკეტები ეთყობა იქ როცა იჯდა მას მაინც პატივს სცემდნენ როგორც ცნობილ მწერალსა და ამ ფურცლებს აძლევდნენ და აი სწორედ ერთ-ერთმა ეკთანმა შეინახა და მერე გადასცა მის დას მაშოს და მაშომ შემოიტანა შემდგომში ლიტერატურის მუზეუმში ეს ნახატები რომელიც მე მიმაჩნია რომ არის უაღრესად საინტერესო და სერიოზულად შესასწავლი. მხატვარი რეზო ადამია უკვე 20 წელია ტერენტი გრანელის პორტრეტებზე და პოეტის შემოქმედების თემატურ კომპოზიციებზე მუშაობს. 3 წიგნი უკვე გამოსცა. პაემანის სიკვდილთან წიგნის გამო გრანელის პრემიაც მიიღო. მხატვარი გამოფენისთვის ემზადება, რომელზეც 100 ნამუშევარი იქნება წარმოდგენილი. ტერენტი გრანელი ნახატები რო გააკეთა ის უცოდნია რომ არ გაუკეთებია. მიაგიცნობდა სოფლიო მხატვრობას, რა თქმა უნდა, მაშინ იბეჭდებოდა პერიოდულ ჟურნალების გაზეთებში, მაგრამ ტერენტი შექმნა თავისი დამოუკიდებელი მე გრაფიკაში. და ეს იმდენად მხატვრულია, იმდენად განზოგადოებული ნახატებია, უახლოვდება ევროპის და სოფლიოს უდიდესი მხატვრების იმუშებს უახლოვდება შეიძლება წოლიც იყოს ის არავის არ ბაზავს არავის არ თვეს იმას თემას და იმას აგაცებს თავის ნიჭით მე მაგაზე დავწერე და შევადარე არანაკლებია პიკასოს გრაფიკაზე არანაკლებია კანდინსკის გრაფიკაზე არანაკლებია მალევიჩის გრაფიკაზე არანაკლებია უამრავი სხვა ახლა ინგლისზე ეგენი რეალისტები იყვნენ ესენი აბსტრაქციონისტები იყვნენ და ტერენტის გრაფიკა აბსტრაქტულად დაგადაწყვეტილი იყო. Ახლა კი ვნახოთ სავარაუდოდ როგორ დახატა გრანელმა მისი ერთ-ერთი გრაფიკა. ეს პოეტის მიერ ფსიქიატრიულ კლინიკაში შექმნილი ნამუშევარია სახელწოდებით 5-იანზე დაწერილი ჩემი შემოქმედება. ასეთი ნიშანი დაუწერა საკუთარ ადრეულ ნაწერებს სისტემით უკმაყოფილო პოეტმა, რომელსაც მწერალთა კავშირის გამგეობამ ფსიქიატრიულ კლინიკაში ყოფნა მიუსაჯა. 5-იანზე დაწერილი ჩემი შემოქმედება და საზოგადოებას უგზავნი წერილებს ანუ ლექსებს ასე ეკითხება ერთი ნახატი ეს მაშინ ხო როდესაც თბილისში სარდაფში ცხოვრობდა კიევის ქვეშ როდესაც ცხოვრობდა თბილისის ქუჩებში დაფლეთილი 60-70 სიარულით მააწეწილი პოეტი კომუნისტების წინააღმდეგ მძლავრი პროტესტის გამო ფსიქიატრიულის კეთლებში გამოკეტეს. პოეტი, რომელსაც წერა აუკრძალეს, ქაღალდის ნაგლეჯებზე წელიწადზე მეტხანს ხატავდა. 1000-მდე ამბავი დახატა. ამბავი მსგავსი მისი ფრაზისა: არა სიცოცხლე, არა სიკვდილი, არამედ რაღაც სხვა. აუცილებად უნდა დავნახოთ გამოფენა, როდესაც პანდემია დასრულდება და გრანელის ნახატები, პორტრეტების გამოფენა იქნება რეზო ადამიასი და მეორე ძალიან მომწონს ლაშა ბაკრაძეს აქვს ძალიან კარგი იდეა, ცნობილი მსოფლიოში ცნობილ ფსიქოლოგებს, ფსიქიატრებს შეამოწმებინოს და ანალიზი დადოს, რა არის ზუსტად დახატული და მისი გადმოცემა სურდა პოეტს აი ამ ნახატებში და ამაზეც უკვე ცალკე გამოფენა იქნება და ამით მინდოდა მეთქვა ის რომ ის ისეთივე ძალიან მაგარი პოეტი იყო, ისეთივე მხატვარია, როგორც პოეტი იყო. ძალიან დიდი მადლობა.